25 სახეობის მათოთი ტიპში არის კატლების ერთი 20-მდე ჯიში. ამერიკაში ასეთ კოლექცია არ არის. არის კატლები ამერიკული ბრამა, კოლუმბიური ბრამა, არის ჩინური კოხინხენი, არის ინგლისური ორპინგტონი, რომელიც შეიქმნა სპეციალურად ინგლისის დედოფლისთვის. თუ იმას მიერქვა და უკვე ქუთაისის აღმოჩნდა აგერდა ჩვენს სპასზე. დეკორატიულები და ჰყავს მოთამაშე მწედები, ასე ვთქვათ, სპორტიული მწედები, რომლებიც ღრუბლებში ადიან და მერე ნელ-ნელა ჩამოდიან ტრეალ. ძირითადად არის ავსტრალიურები თუ ტიპიშებს და თავის ჯიშების ნახევარზე მეტი ავსტრალიაშია თუ ტიპიშები, მაგრამ ჰყავს აფრიკულები და ჰყავს ინდოეთის თუ ტიპიშები. კატლის კვერცხიდან დაწყებული ყველაფერი, ჭარხალი, სტაპილო, პეტვი, შვია, მზესუმზირა და ძალიან ბევრი საკვებები უნდა. ასე ვთქვათ, ადვილი შესანახი და იგი არ არის.